tante trebuie ca trebuie eri. Mi si sa adro nu sa vet prema albanita da eni. Așa s-a dat legat amcene. Și la gara duerea la era veni crebo da ege ptii șobri țilpede. Ptii zgane o leba ca trebuie. Ahali țină vire de tante treba sa ca trebuie și da ati da mi si gauțe leba de damita. Am vitare va și trebuie pirom nu liu pira de sub aima și domare usrom de damita se irvele eri da prena da vartu. Nu plema cum mi si țam paroseuri am urmis asis mi si cuenta mi din aro vișe sa fe. Ჩვენ მოგვეწოდა პირველი სამყარო და სულიერი გზით ესნობიერება. სიტყვა და ვიცით და გადარჩენის გზად, ანუ ვთქვათ ღვთაების ცნობიერება, სიტყვა, რაც გვიხსნით, გადაგვარჩენ, გადარჩენს დედამიწაზე ადამიანურ არსებობას. მაგრამ იგივე გარემოება გვიმხედრებს მოწინააღმდეგ და მათი ვეკეტება ყველა გზა, რათა ვერ შევწვოთ ადამიანებანის ამ ცნობიერების სიტყვის მიტანა. მხოლოდ რომელთა უმრავლესობის მხარდაჭერითაც არის შესაძლებელი არსებული ყოფის სახლი შეცვლა. Anu gadacina. Amasman es motina amdege, ovel adamian guizi, shigni, es aris arsebuli cnobiereba. Dar ovel zbiters bzola ahal situasta. Amidon gadacenis tuis auzirulat moi kroba sore da motina amdege zleva da ara motula. Da anguara tveni quelas zleve la ceampali beba. Tveni mizani arom kartrede eni da pekana gartes in zleve. Tveni samukude program antuniana cedgeni via situi. Romeli sulieri gzit guax motlini სამყარო და მერქნისგან და გამომდინარეობს ჩვენი ქვეყნის საშიშოცმო ინტერესებიდან. ამ ტრიბუნიდან მინდა მოუწოდო საქართველოს მოსახლეობას, დავდგეთ ყველა სიტყვასთან და დავიწყოთ ხელმოწერილის შეგროვება სიედით სიცოცხლის წინისათვის. ქართველი ერის წარმოჩენილო მოღვაწეო, უპირველეს თქვენ გიკვევთ ეროვნულ საბჭოში, ანუ ჩევლად თქვენი პარტიულობისა და შეხედულებებისა. თქვენმა გონმა, თქვენმა ინტელექტმა, ცოდნამ, წმენამ უნდა გადაარჩინოს ჩვენი და ჩვენთა ერთად კაცობრიობის მომავალი. მეორე მოსკვა როგორც საკაცობრიოა, ამიტომ ეროვნულ საბჭოში ვიწვევთ ნებისმიერი ეროვნული წარმომავლობისა და რელიგიური მწამსის მქონე წარმოჩენილ ადამიანებს. ასევე განურჩევლად მათი პარტიულობისა და შეხედულებებისა. ნადოგის დრო მეტად შეზღუდულია, დაპოვნება გამოუცხლებელ ზიანს მოგიტანს. აღვასრულოთ მერთის ნება, მოიხადოთ მერთის ერისა და კაცობრიობის წინაშე ჩვენი ადამიანური მოვალეობა. მადლობა. Ахали гони, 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 ахали гони
ჩემი ჭეშმარიტების მარშრე ვიბნეოდა, ისესებოდა და რეალიზდებოდა. მოქმედებდა და მოქმედებს. ეს არ გამორიცხავს ძველი არსებული სიბნელი სიბნის გაერთიანება ქმედებაში. როგორ გამიაზრებ ცნებებს ღმერთი, სიტყვა, გონი, სული, ქრისტე, ლაზარე, ღვთისმშობელი და დასავლეთი? შუაგულში ქართული ცნობიერებაა. ოქროს კვეთის შუაგული, ყოფიერების შუაგული, რასაც მეორედ მოსული ქრისტეს სიტყვა ამთლიანებს. ადამიანის სულიერი და ადამიანის საგონობრივი ნივთიერი, ეს ჭიდილი ყოველ ოჯახშია, ამ დარბაში ისახება. დროა შევიმეცნოთ, რომ იდეური განსხვავებულობა კაცს მოძულეობისა და დაპირისპირებულობის საფუძვლად აღმოაქციოს. ადამიანს თავიდან უკვე უთვალავი საკითხის თავიდან გააზრება, სხეულის მატერიის რეალური ფუნქციის გაგება. ისევ ლაზარეს დაუბრუნდეთ. ლაზარე ცნობიერებაა, ენაა, სააგრონო სისტემაა. ქართული ანბანია ქრისტეს ცნობიერების მატარებელი და ამით იხსნება შეკრული, დახშული ლაზარეს არსი. ეს ცნობიერება და ანბანი ადამიანისა და კოსმოსის ზიარების ჰიმნია. ასევეა თითოეული ენა ცნობიერება, თითოეული ერი კაცობრიობის სხეულის ნაწილი. კაცობრიობა სულის, გონის და სხეულის ერთიანობაში მოიაზრება. ერი და ენა საერთო ქნადობაში მარად არსებული და სახეცვლადია. ქნადობა მოიცავს შობას და ყდომას, გრევას და შენებას, რომელიც თანაბრად ეხება ადამიანს, ერს, კაცობრიობას. ამათუი ნერის ფუნქცია და დაწყვეტა წარსულიდან ვიცით და აწყოში ცხედა. კაცობრიულ ხომალდზე ყველას თავისი დავალება აქვს. შემთხვევითი არ არის ლაზარე ყველა ენათა დედა ენაში, ქართულში თვლელს და დამარხულა აქვს. და სწორედაც ამერით ხდება მხილება, გამხელა, ახალი საზრისის გაზიარება სხვა ერთა მიმართ. და სწორედაც ქართველს, გიორგის, ზოგადად, ევალება გონიერი მესაჭის როლი და არა ურჩი მევენახისა. მის მიერ გონიურულად და ღვთაებრივი სიმშვიდით ნათქვამი ახალი სიტყვა, იგივე პრომეთეს ცეცხლი იქნება კავკასიიდან. ძლეველობა და მხედრობა მოიაზრებს საკუთარ თავში ვეშაპის დასგუნვას, ღმერთის სიტყვასთან ჭიდილის შეწყვეტას და ძმათა შორის და ერთა შორის ქრისტეს მიერ იმპულსით ურთიერთობა. რადგან ახალი სიტყვა მოვიდა დედამიწაზე სიცოცხლის გასახანგრძლივებლად, კაცობრიობისთვის ახალი ღვთაებრივი ყოფის შესაქმნელად, იგი განურჩეულად ეკუთვნის დედამიწის ყველა ერთს და მოწოდებულია დაიცვას თითოეული ერი და ენა გარდაუვალი საფრთხისაგან. დღევანდელი ჩვენი შეხვედრაც საკაცობრიო მნიშვნელობის აქტია და არა რომელიმე ერის ყოფნა არ ყოფნაზე მსჯელობას როგორც შევასრულებდით. არჩევანი საკითხი შანსი მეტად არ მოგვეწონა. ან ვარიანტი ამ პროცესს და ახალ ცხოვრებას შეუძლებს ან მარადიული პირი გასულა. სულს ყოველ ხელს მაგას შეგეხმიანოს და მოიწოდოს. ვინცა უნდა იყოს ხელ სოციალურ კიდეზე. პრეზიდენტო და აკიმარო, ქართველო და არ ქართველო, ერო და ბიო. გადარჩენა ჩვენ ერთ გონად, ერთ სულად, ერთ გულად შეკრაშია. როგორც შეიძლება ეს მოწმეები ყალობა და გამხდება. შესაძლებლობა ტელევიზიის გამოსვლის დროს მეთქვა, რომ როდესაც საპრეზიდენტო კამპანია
იყო გაშლილი მაშინაც კი ჩვენს ორგანიზაციაზე, ჩვენს კანდიდატზე წარმოდგენილ პროგრამაზე იყო მეტის მეტად ძუნწი გამოხმაურება, შეიძლება იყოს მინიმალური გაკეთება. არაფერს ვამბობ იმაზე, რომ მასალა და ფაქტები მაღიჩნდება ამის შესახებ ითქვა და სასიამოვნო წინა გამოსვლელებმა ამაზე ისაუბრეს. ესე იგი, გარკვეული ჯადოსნური წრე არის შექმნილი აი ამ მოვლენის გაშუქებისა და ხალხამდე მისი მიგანის ირგვლივ. ამიტომ მინდა ყოველთვის ასე ვიქცევი, განსაკუთრებით ბოლო გამოსვლების დროს, რომ მოვწოთ ჩვენი ძალები, ჩვენი ორგანიზაციის ძალები ამოცანა ვერ გადაწყდება. ქვეყანას, რომელსაც ასე უჭირს, ეს გაჭირებაც არის ერთგვარი ნიშანი და ერთგვარი გნება კატალიზატორი იმისა, რომ აი ამ სიტყვის მიმართ ინტერესი იყოს გამომჟღავნებული ხალხის მხრივად მასობრივი ინფორმაციის საშუალებით და ესეც რა თქმა უნდა არ არის შემთხვევითი და ალბათ თუ ვირწმუნებთ ამას, ისიც უნდა ვირწმუნოთ, რომ ღმერთი ლიტონ სიტყვებად არ დატოვებს იმ აზრს, რომ ქვეყანა არამარტო გადარჩება, არამედ გაბრწყინდება. გაბრწყინდება რას ნიშნავს ბოლოს და ბოლოს რა ტერმინი ეს გაბრწყინება, რას გვეუბნება ეს სიტყვა? ეს გვეუბნება იმას, რომ ქვეყანა ჩამორჩენილი ერთ-ერთი უკანასკნელი თავისი ყველა მონაცემით, ყველა პარამეტრით დღევანდელ მსოფლიოში გახდება მოწინავე. ახალი ტექნოლოგიები, ენერგიის ახალი წყაროები, ბოლოს და ბოლოს ფინანსური საშუალებები, ეს ყველაფერი არის თანახმას ღმერთმა და მათ შორის მათაც, ვინც უკვე მიიღეს ეს სიტყვა, ვინც უკვე შევიდა ასეთუ ისე ახალ ცნობიერებაში, ჩვენს გარეშე მყოფს ყველას, ქალსარაკას, ქართოს დარაქართოს, ყველას მოუწოდოს, რომ დაფიქრდეს, შეისწავლოს, გამონახოს დრო, სურვილი და მაშინ ყველანი გადარჩები და მაშინ და მხოლოდ მაშინ ასრულდება ნინევეს ისასწავლი, რომლის შესახებაც ეს იყო საუბარი. დიდი მადლობა ყველას, ვინც მოგზანდი, დიდი მადლობა ყველას, ვინც საპრეზიდენტო არჩევნების დროს მხარი და გვიჭირეთ და ვისურვებდი, რომ შემდეგი ფორუმი ყოფილიყოს კიდევ უფრო მრავალრიცხოვანი და კიდევ უფრო წარმატებული. მადლობა. Good.
რამდენად შევძლებს იმედანა ხმა ეს წარმატებებთან ბეგამიშება იმის დამიერებით როგორ შევძლებთ ჩავეწერთ როშტე შევაუკეთ ხელმოწერი დამიშვნოთ ის ბაზა რაც მოგცემ საშუალებას ერთი სახის ფორმაციდან გადავიდეთ ახალ დაერგოთ ფორმაციას მაგრამ ერთი რამ უნდა იყოს არსებული ძალებს ეს ორგანიზაციის გააჩნია ამ პირის და უზნელესი სახის შესრულება საკმაოდ ძნელი და მძიმე. პარადიგმებს მაძლევს დღევანდელი ჩვენი შეკრება, დამწრელ სტუმრების სიმრავლე, იმის მაძლევს იმისა, რომ მალე ალბათ გასვლის ბევრი ორგანიზაცია, გასვლის ბევრი პარტნიორი ჩაგება ერთ სამსახურში, ამობილდება მხარში გავერთიანდებით და დავაკეთებთ იმ საქმეს, რა საქმის არსებულებისთვისაც არსებობს რამდენიმე და დღეს მოვედით და აგერებმაც დაისაუბრეთ. ხობის სტუმრებს ეპაში გამოუვლინეთ, რომ აგადაზრდოდნენ, რომ უნდა გაუმჯობესებულოს, რომ ამ გარდაცვალებას აკეთებს და შესაძლებლობას მოგვიძებნეს, რომ ამ შესაძლებლობას აკეთებს. Yeah.
არის ხო შეფერტილო. Там уже было. Сейчас вы прыгаете, она без пола чуем аренебазе удар. Нет, видишь, я бы ставил. А короче, что это там вот. Нет, это Gracias.
말도 가리스도 나 소아 알아. 앙피로네벳 투에크네버 나트 안 아프트 미스 프레텐데로 가르쳐는 건 메오렛 모술라 나 이신이 알리안 아미스 아우드게 메비 안 타비스 탑수남 예슈르스 디트로 메오 알카리스테다 아우아디게 남라자리스 안 마신 이기베스
მაშინ ჩვენი გადარჩენის შანსი აღარ იქნება. მაგრამ ნუ გავა იგივებთ ეკლესიას შიგ მსახურისაგან. ქართული ეკლესია ზოგადი მცნება. მამის სახლია, სადაც ძენე მოდის, ქრისტე მოდის. და ამდენად იგი თავისი ეკლესიის, თავისი მამის ეკლესიის დასანერვაქტია როდის. მისი მორწმეული სვეტების გასამყარებლად. და სრულიად სხვადასხვა ის, თუ კონკრეტული პიროვნებები როგორ გუდგებიან ამ სამყაროს. ახალგაზრდა თვითონ შემოიყვანდი საქმეს და მიდიოდი სადაც გინჯობს. ხოლო როდესაც დაბერდები, ხელებს გაიწვდი სხვა შემოგაწვან საქმეს და წაგიყვან სადაც არ გინდა. აგარ ეს პირდაპირ მინიშნება იმაზე, რომ დადგებოდა დრო, როდესაც დაბერების საკითხები უნდა გადაწყვეტილიყო და რომ არ მოუნდებოდა წასვლა, მაგრამ შემოგარყვამის საწყეს და წაიყვანენ სადაც არ გინდა. ამას მოიგებს ის, რომ ქრისტე მიდის, უკან მისდევს პეტრე, მათ კიდევ მოსდევს უკან, მოწაფე რომელიც უყვარდა, რომ იოვანე და პეტრე უნდა მას რაღაცა უკარო მოგდეს. და ქრისტე მიმართა პეტრეს. მე თუ მინდა, რომ ეგ იყოს ვიდრე მოვა შენ რა, შენ მეტა. იგი რაღაც მოვლენასაც თუ გვაქვს საქმე, ანუ ეს სამყაროს ეს მოვლენებზე ლაპარაკი, დადგა ჟამი, როდესაც აზროვნებაში უნდა მოხდეს რაღაცა შესწორების შეტანა, ადამიანს გადარჩენა თუ უნდა. თუ არ უნდა მისი ნება აღარჩენა. ანუ აქ უკვე ურჩინევე ნახეების მაგალითის. ასე რომ ეკლესიასთან ჩვენი დამოკიდებულება ნელი ხდილია, ძალიან მარტივა. თუმცა დასაწყისში ჩვენთან მოსულნი ბრძანდებოდნენ, იყვნენ, ბოლიდნენ. რომლებმაც განაცხადეს ჩვენ ვიცით, რომ სიტყვას აქ არის და ჩვენ აღმოჩნდა აღიარების თორმეტს. ეს გაცხადდა, ამით ეს გააკეთეს, ათი კაცის თანდასწრები და მარტო არ ყოფილა. ასე რომ ამ საკითხებზე დაეწერეთ, დაწერილი მაქვს და არის იქ კითხვები და ჩამოწერილი, რომელზეც პასუხი აქვს გასაცემი მაგრამ რაგორმოდ ამიჩვენებდა ფაქტის დასერილს ყველა მაღლობას. ძირითადი წინააღმდეგობა რაში? იმაში, რომ რადგან მათ მოითხოვეს და მე არ შემეძლო იმისი თვის მიცემა, არ ქონდა ახალებას მიღარ ფაქტია ორიხები, ანუ გაყიდვა მოინდომის შემდე, მაშინ თქვეს, რომ მაშინ ჩვენ რომ ბოდორად გამოგიყარეთ. შეიძლება მოიწონეს და თქვენ არ უფლებად გვაძლევთ ჩვენს დოგმებს, რომ თქვათ, რომ წვილია. და აქტიურად ამაზე მიმდინარეობს მაშინ ცხოვრება. თუ ცოცხლები დარჩებითო, მომენტსა იქნებითო, ზეცელობით ცოცხლები ვარ და
შეეხება რატომ ეხება ადამიანის ბუნებას დედამიწას ახალი დონზე რა ნიშნულობა აქვს ასული შეიძლება ერთი ერთი ნომერი აბანოს რომელიც ამერია ერთი ერთი ძლიერი ნომერი ამ ერთ ასული შეიძლება და შეიძლება თანაშრომი რა ფუნქცია ისე ასული შეიძლება დონ ტალენტი ფსიქოლოგი Moçlu bir sınav izni kırılır. Arı çerçeği gözü.